ხშირად ამბობენ, რომ ფეხბურთი მხოლოდ დიდი გუნდების თამაშია, მაგრამ სპორტის ეს სახეობა უნიკალურია იმით, რომ ზოგჯერ სწორ დროს, სწორ ადგილას და სწორი ხედვით აშენებული კლუბი ყველა პროგნოზს ცვლის და გულშემატკივარს აოცებს. დღეს მე მოგიყვებით ისტორიას გუნდზე, რომელმაც 2008-9 წლების სეზონში კარგად შერჩეული ფეხბურთელებითა და ტაქტიკით შეძლო გერმანიის ბუნდესლიგის მოგება. ვოლფსბურგი ადრეულ წლებში მხოლოდ რეგიონულ ტურნირებში მონაწილეობდა. პირველად 1997 წელს ავიდნენ ბუნდესლიგაში. ისტორიულად არ იყო ტიტულოვანი და არც დიდად პოპულარული გუნდი, თუმცა ფინანსური მხარდაჭერა ყოველთვის ჰქონდათ. მათი სენსაცია იწყება მაშინ, როცა 2007-8 წლების სეზონში გუნდის სათავეში ფელიქს მაგათი მოვიდა. გამოცდილი სპეციალისტი, რომელიც აქამდე ბაიერნსა და შტუტგარტს თავკაცობდა. მისი მთავარი მიზანი იყო შეექმნა გუნდი, რომელიც წინააღმდეგობას გაუწევდა ბუნდესლიგის გრანდებს. ამიტომ მოსვლისთანავე ცვლილებები განახორციელა, რაც ფეხბურთელების მოყვანაში გამოიხატებოდა. თავდაპირველად ვოლფსბურგმა ე딘 ჯეკო ჩეხეთის ტეპლიცედან გადმოიბირა. ბოსნიელი თავდამსხმელი ბევრისთვის უცნობი იყო, მაგრამ სკაუტებმა მისი ფიზიკური მონაცემები და გოლების ალღა შეამჩნიეს. ამ ტრანსფერს მოგვიანებით მოჰყვა გრაფიტეს გადმოსვლა საფრანგეთის ლემანიდან. მომდევნო წელს მათ დაიმატეს მისიმოვიჩი 4 მილიონად. კრეატიული ფეხბურთელი, რომელიც მალე გუნდის ტვინიც გახდა. იყიდეს ანდრეა ბარძალი 14 მილიონ ევროთ, ცველი პალერმოდან და კრისტიან ზაკადო, ასევე პალერმოდან დაიმატეს. მათ დახარჯეს 25 მილიონი საერთო ჯამში. ცვლილებებმა შედეგი გამოიღო და 2007-8 წლების სეზონში ვოლფსბურგი მეხუთე ადგილზე აღმოჩნდა, ხოლო მომდევნო წელს ბუნდესლიგის თასიც მოიგო. მთავარ ფორმაციად მაგათი 4-4-2 ვიწრო სქემას იყენებდა, თუმცა რეალურად მოედანზე ეს 4-3-1-2 იყო. წინ ჯეკო და გრაფიტე იდგნენ, შემტევების უკან 10-იანის პოზიციაზე მისიმოვიჩი მოქმედებდა. მას სეზონში 20 საგოლე პასი და 7 გოლი დაუგროვდა. გუნდის შემტევი დუო კი ძალიან პროდუქტიული გამოდგა, რადგან გრაფიტემ და ჯეკომ ერთად 54 გოლი გაიტანეს ბუნდესლიგაში, რაც სარეკორდო მაჩვენებელი იყო. გრაფიტემ 25 თამაშში 28 შეაგდო, ხოლო ჯეკომ 32 თამაშში 26 გოლის გატანა მოახერხა. მიუხედავად ამისა, სეზონის პირველი წრე საშუალო დონეზე ჩაატარა ვოლფსბურგმა, თუმცა გაზაფხულზე გუნდს 17 მატჩიანი წაუგებელი სერია ჰქონდა. გამოსარჩევი მომენტი იყო ის, რომ ვოლფსბურგმა ბაიერნი 5-1 დაამარცხა. იქაც თავი ე딘 ჯეკომ და გრაფიტემ გამოიჩინეს. ასევე დაამარცხეს დორტმუნდი, ანგარიში 4-2, თუმცა უნდა ითქვას ისიც, რომ 2008-9 წლების სეზონში დორტმუნდი ცუდ ფორმაში იყო. იმ დროისთვის შტუტგარტიც ანგარიშ გასაწევი ძალა გახდა, მაგრამ გუნდმა 4-1 მოუგო მეტოქეს და აქაც თავის გამოჩენა ჯეკომ და გრაფიტემ შეძლეს. გამარჯვებებმა გუნდის ქულათა ბალანსზე დიდი გავლენა მოახდინა და გზა გაუხსნა ისტორიულ ბუნდესლიგის ტიტულამდე. ვოლფსბურგმა ბოლო ტურში ვერდერთან 5-1 იმარჯვა და ისტორიაში პირველად გახდა გერმანიის ჩემპიონი. იმ დღესაც გრაფიტემ გოლი შეაგდო და სეზონი 28 გოლით დაასრულა. მომდევნო სეზონში ფელიქს მაგათს ხელმძღვანელობასთან კონფლიქტი მოვიდა და გუნდი დატოვა. ჯეკო კიდევ ერთი სეზონით დარჩა კლუბში და ბუნდესლიგის ბომბარდირი გახდა, თუმცა 2011 წელს მანჩესტერ სიტიში გადავიდა. გრაფიტე ამავე წელს არაბეთში წავიდა. მისიმოვიჩმა კი 2010 წელს გალათასარაიში გააგრძელა კარიერა. გუნდმა ვერ შეინარჩუნა ის ენერგია, რაც ჩემპიონურ წელს ჰქონდა. ჩემპიონთა ლიგაზე მესამე ადგილზე გავიდნენ და ჯგუფში ჩარჩნენ. ევროპა ლიგაზე 2 მატჩის ჯამში ვილიარეალი 6-3 დაამარცხეს. მოუგეს რუბინსაც, თუმცა მეოთხედ ფინალში ფულემის წინააღმდეგ დამარცხდნენ და ტურნირს გამოეთიშნენ, ხოლო შიდა ჩემპიონატში მერვე ადგილზე გავიდნენ. ასე დასრულდა ვოლფსბურგის თავგადასავალიც. მათ მოიგეს შიდა ჩემპიონატი, ითამაშეს ჩემპიონთა ლიგაზე, გავიდნენ მეოთხედ ფინალში ევროპა ლიგაზე და რაც მთავარია, 2008-9 წლების სეზონი დღემდე რჩება მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება სწორი ხედვით, შრომითა და ერთიანობით დაწერო გუნდის ისტორია.